ყველაზე შემაშფოთებელი აღმოჩენები მიკროპლასმასებთან დაკავშირებით ტვინთან არის დაკავშირებული. სულ უფრო მზარდი მტკიცებულებები მიუთითებს მიკროპლასმასების კავშირზე ნეიროდეგენერაციულ დაავადებებთან, როგორიცაა ალცჰაიმერის და პარკინსონის დაავადებები. ეს კავშირი სავარაუდოდ განპირობებულია მიკროპლასმასებით გამოწვეული ქრონიკული ანთებით ტვინში, რაც აზიანებს ნეირონებს და არღვევს ტვინის ფუნქციას. როგორც ცხოველებზე ჩატარებულმა კვლევებმა, ასევე ადამიანებზე ჩატარებული კვლევების პირველად მონაცემებმა აჩვენა, რომ მიკროპლასმასებს შეუძლიათ გადალახონ სისხლტვინის ბარიერი და დაგროვდნენ ისეთ კრიტიკულ ტვინის რეგიონებში, როგორიცაა ჰიპოკამპუსი და პრეფრონტალური ქერქი. გამოიწვიონ ანთებითი რეაქციები, გაზარდონ ნეიროდეგენერაციული დაავადებების და კოგნიტური დაქვეითების რისკი. სისხლტვინის ბარიერი ძალიან სელექციური მემბრანაა, რომელიც ტვინს მავნე ნივთიერებებისგან იცავს. ტვინში მოხვედრის შემდეგ კი მიკროპლასმასები აქტიურ მდგომარეობაში აყენებენ ტვინის იმუნურ უჯრედებს, მიკროგლიალურ უჯრედებს. აქტივირებული მიკროგლიალური უჯრედები კი იწვევენ ნეიროანთებით რეაქციებს, რაც დროთა განმავლობაში შეიძლება ნეიროდეგენერაციულ დაავადებებში გადაიზარდოს, როგორიცაა როგორც უკვე ვთქვი, ალცჰაიმერის და პარკინსონის დაავადებები. ჰაერის დაბინძურებაც მათ შორის სულ უფრო მეტად არის აღიარებული ნეიროდეგენერაციული დაავადებების, მაგალითად ალცჰაიმერის დაავადების ერთ-ერთ გარემო რისკ ფაქტორად ჰაერის დაბინძურება მიკროპლასმასებით. როგორც უკვე აღნიშნე, ადამიანებზე ჩატარებულმა კვლევებმა, მათ შორის ავტოპსიის შედეგებმა აჩვენა მიკროპლასმასების მნიშვნელოვანი დაგროვება ტვინის ქსოვილებში. საგულისხმოა, რომ დემენციით გარდაცვლილი პაციენტების ტვინში პლასმასის კონცენტრაცია 10-ჯერ მეტი იყო, ვიდრე დემენციის არ მქონე ინდივიდებში. უფრო მეტიც, კვლევები აჩვენებს, რომ მიკროპლასმასების კონცენტრაცია ადამიანის ტვინში დროთა განმავლობაში იზრდება, რაც ასახავს ზოგადად გარემოში მიკროპლასმასების დონის ზრდას. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ხანგრძლივად და დაბალი დოზებით მიკროპლასმასების ზემოქმედების ეფექტი, განსაკუთრებით კი ურბანულ გარემოში. და ორსული ქალები და პატარა ბავშვები შეიძლება უფრო მაღალი რისკის ქვეშ იყვნენ ამ მხრივ, რადგან სისხლტვინის ბარიერი უფრო გამტარია ადრეული განვითარების პერიოდში. კვლევები აჩვენებს, რომ მიკროპლასმასები არღვევენ ნეიროგადამცემების სისტემას, განსაკუთრებით დოპამინის და სეროტონინის წონასწორობას, რაც კრიტიკულია ტვინის ჯანმრთელი ფუნქციონირებისთვის. სეროტონინი, რომელიც მოქმედებს როგორც ტვინის მორფოგენი, ხელს უწყობს ნეირონების ზრდას, ნეირონების დიფერენციაციას, მათ ორგანიზაციას. ბისფენოლ A-ს ზემოქმედება კი არღვევს ამ პროცესებს, რაც იწვევს ნეირონული წრეების ფორმირებისა და კოორდინაციის დარღვევას. ეს შეიძლება გამოიხატოს ნეირონული ზრდის შეფერხებაში, ანთებითი პროცესების გააქტიურებაში და ანთების გამომწვევი ციტოქინების დონის მატებაში. დ-ვიტამინის დეფიციტი ორსულობის დროს კიდევ უფრო ამძაფრებს ამ პრობლემას, რადგან ის ასევე მნიშვნელოვან როლს თამაშობს სეროტონინის რეგულაციაში. ბისფენოლ A-ს და დ-ვიტამინის დეფიციტის კომბინირებული ეფექტი კი ზრდის ნეიროგანვითარების დარღვევების, მათ შორის აუტიზმის რისკს. კვლევებმა გამოვლინა ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმო კავშირი ბისფენოლ A-ს ზემოქმედებას და ნეიროგანვითარების დარღვევებს შორის. განსაკუთრებით აუტიზმის სპექტრის აშლილობას და ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტიურობის აშლილობასთან მიმართებაში. ჰარვარდის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სკოლის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ ორსულ ქალებში ბისფენოლ A-ს მაღალი დონე დაკავშირებული იყო ბავშვებში, განსაკუთრებით კი ბიჭებში, ისეთ ქცევით პრობლემებთან, როგორიცაა შფოთვა, აგრესია და სოციალური ფუნქციის დარღვევა. ეს სიმპტომები კი ხშირად ემთხვევა აუტიზმის სპექტრის აშლილობის გამოვლინებებს. მსგავსი შედეგები გამოვლინდა ასევე კოჰორტულ კვლევაშიც, რომელმაც აჩვენა, რომ ბისფენოლ A-ს მაღალი ზემოქმედება ორსულობის დროს დაკავშირებულია ნეიროგანვითარების პრობლემებთან ბავშვებში. ამ საკითხზე არსებული კვლევების მეტაანალიზმა კიდევ უფრო გაამყარა ეს მიგნებები და აჩვენა, რომ ბისფენოლ A-ს პრენატალური ზემოქმედება ბავშვებში ზრდიდა და ქცევითი დარღვევების, მათ შორის ჰიპერაქტიურობის და უყურადღებობის რისკს. ცხოველებზე ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა ბისფენოლ A-ს ზემოქმედების უფრო ღრმა ნევროლოგიული შედეგები, მათ შორის სოციალური ქცევის დარღვევა, გაზრდილი შფოთვა და ცვლილებები ტვინის კრიტიკულ რეგიონებში.
განსაკუთრებით საყურადღებოა ის ფაქტი, რომ აუტიზმის სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებს შესაძლოა ჰქონდეთ ბისფენოლ A-ის მეტაბოლიზმის პრობლემები, რაც იწვევს მის ხანგრძლივ შეკავებას ორგანიზმში. ეს ასე რომ ვთქვათ, ორმაგი დარტყმა, ანუ პრენატალური ან ორსულობის პერიოდის ზემოქმედება და შემდგომი დაგროვება მკვეთრად ზრდის ნეიროგანვითარების დარღვევების რისკს. 2017 წელს ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ ბავშვები, რომელთა დედებიც ორსულობის დროს ბისფენოლ A-ის მაღალი დონის ზემოქმედებას განიცდიდნენ, უფრო ხშირად ავლენდნენ ყურადღების დეფიციტის სიმპტომებს, შფოთვას და დეპრესიას ბავშვობაში. ეს მტკიცებულებები ხაზს უსვამს ბისფენოლ A-ის პოტენციურ საფრთხეს ნეიროგანვითარებისთვის და მიუთითებს ორსულობის დროს და ადრეულ ბავშვობაში ბისფენოლ A-ის ზემოქმედების შემცირების მნიშვნელობაზე. თუმცა საჭიროა დამატებითი კვლევები ამ კავშირების სრულად გასაგებად და პრევენციული სტრატეგიების შესამუშავებლად.